30 წლიანი პაუზის შემდეგ ბათუმის დრამატული თეატრის რეაბილიტაცია იწყება. 8 მილიონ დოლარს შენობის რემონტისთვის ქართულ ფონდი დახარჯავს. სწორედ ის იქნება პასუხისმგებელი 2 წლის შემდეგ მაყურებელს ულტრა თანამედროვე სცენითა და განათებებით აღჭურვილი შენობა შესთავაზოს. რა გეგმები აქვთ შემოქმედებით ჯგუფს მომდევნო 2 წლის განმავლობაში? თამარ კიკნაძე გიამბობთ. Inventaris პირველი პარტია დრამატული თეატრიდან დღეს გავიდა. Შენობა რეაბილიტაციისათვის ემზადება. Თეატრალური დეკორაციები, რეკვიზიტები, კოსტიუმები და სხვა ინვენტარი 2 წლით საწყობში გადაინაცვლებს, რომელიც თეატრმა საგანგებოდ რამდენიმე 1000 ლარად კერძო პირისაგან დაიქირავა. Და საწყობებული ქონების უსაფრთხოებაზე რეაბილიტაციის დასრულებამდე სწორედ იგი იქნება პასუხისმგებელი. ხელშეკრულების ერთ-ერთი პუნქტი არის ჩადებული ამის დაცვა. Წელიწადში 3200 ლარს. Ძალიან იაფად ნახეთ, ჩვენ დავცლით ალბათ მარტის 25-ისთვის და ალბათ ის ბოლოდან უკვე შემოაფო ქართულ ფონდი და დაიწყებს თავის სამუშაოებს. სამუშაოებისთვის 8 მილიონი ლარი დაიხარჯება. პროექტის მიხედვით რეაბილიტაციის დასრულების შემდეგ თეატრი გამართული უნდა იყოს ულტრა თანამედროვე სცენით, განათებით, საგრიმიოროებით, აღდგება ჭაღი, მოხატულობა და სავარძლები. Იმუშავებს მცირე სცენაც, სტუმრებისათვის მოეწყობა 3 სასტუმრო ოთახი. Არის კიდევ რამდენიმე მნიშვნელოვანი სიახლე. Ne გამომდინარე რომ ჩვენი ქალაქი ახლა ტურისტული ქალაქია, შესაბამისად ჩვენ რამოდენიმე ნაც გვექნება საშუალება რომ სპექტაკლი უთარგმნოთ მაყურებელს. Გვექნება განახლებული ფუნქციური ვებგვერდი, თეატრი ექნება ასევე მუზეუმი, ჩვენ ძალიან საინტერესო ექსპონატები გვაქვს, შეიძლება ითქვას, ну, ასე შემდეგ. Ასევე გვექნება მცირე სცენა, რომელიც ხელს არ შეუშლის დიდ სცენას. Შეიძლება პარალელურად ორ სცენაზე მიდიოდეს მოქმედება. Ვიდრე თეატრში სარეაბილიტაციო იმუშოები წარმოებს დასი გასტროლებზე იქნება ორიენტირებული. Იმუშოებს ქალაქში მშენება და კიდევ ერთი მცირე სცენაც. Იმის გათვალისწინებით, რომ განახლებული თეატრი თეატრალებისათვის მხოლოდ კედლების განახლებას არნიშნავს, სამხატვრო ხელმძღვანელი ახალ რეპერტუარზე იწყებს მუშაობას. საპრემიერო სპექტაკლს კი საიდუმლოდ იტოვებს. გასტროლები გვაქვს, უამრავი მოწვევა გვაქვს. Ну, ამ ეტაპზე აბსოლუტურად რეალური მოწვევა გვაქვს ფინეთში და თურქეთში. Ერთი გავხსნით. Ამ შენობას ნება მიმოცეთ, ინტრიგა მაინც დავტო, ოღონდ ერთი რამე წადია, ეს აუცილებლად იქნება ქართული ნაწარმოები. Ვაშენებთ ახალ ცირე სცენას, რომელიც დაახლოებით 10 აპრილისთვის იქნება უკვე მზად გასახსნელად და მცირე, ასე ვთქვათ, სპექტაკლებს გადავიტანთ ამ ცირე სცენაზე. ილია ჭავჭავაძის სახელობის ბათუმის დრამატული თეატრი 1952 წელს არქიტექტორმა ტეპლიცკიმ ააგო. 625 მაყურებელზე გათვლილი შენობის ინტერიერი მხატვრების ტელენგატოვისა და ხალატოვის მიერ ვეფხისტყაოსნის მოტივების მიხედვითაა მოხატული. მას კოსმეტიკური რემონტი მხოლოდ ერთხელ გასული საუკუნის 80-იანი წლების დასაწყისში ჩაუტარდა.